მოგესალმებით. ეს არის გადაცემა საუბრები დეკანოს ბიზნესგუნიასთან. მოგეხსენებათ, რომ ახლა დიდი მარხვის პერიოდია და აქტუალურია საკითხი შვიდგზის ზეთისხევასთან დაკავშირებით. ალბათ იქნება გარკვეული შეკითხვები და უფრო მეტად ჩავწდებით ამ საიდუმლოს მნიშვნელობას. რა საიდუმლოა ზეთისკურთხევის საიდუმლო? გიორგი, შორიდან დავიწყებ. ეკლესიაში არის დაწესებული შვიდი საიდუმლო, რომელიც ადამიანთა ხსნის საღვთო განგებულების სახსრულებას ემსახურება. ერთ-ერთი მათ შორის არის ზეთისკურთხევის საიდუმლო. ეს არის ბრმოქმედება, როდესაც ცნეულის სხეულზე ნაკურთხის ზეთის სათანადო წესით ცხებისას საღვთო მადლის მოხმობა ხდება სულიერ და ხორცეულ უძლურებათა განსაკურნებლად. ეს საიდუმლო მოციქულთა დროიდან იღებს სათავეს და ცნობილია მოციქულის ასეთი სიტყვები: უზურ თუ ვინმე არს თქვენ შორის, მოუწოდენ ხუცეს და ეკლესიისათა და ილოცონ მიზედა და სხონ მას ზეთი სახელი და უფლისათა და ლოცავან სარწმუნოებისამან ასხონო სნეული იგი და აღადგინოს იგი უფალმა და აღაცაც უცოდო რამე ექმნეს მოეტეოს მას. რას უკავშირდება სულისა და სხეულის უცხოვრებას? დიახ, ეს ძალიან კარგი შეკითხვაა. სწორედ ზეთის კურთხევის საიდუმლოსთან არის ეს კავშირში. საქმე იმაში გახლავთ, რომ ადამიანი არის ცოდვით დაცემული და ქრისტიანული თვალთახედვით სულისა და სხეულის უძლურება უკავშირდება მის ავადობას, ანუ დაცემული ადამიანურ ბუნებას, რომელიც პირველ ცოდვას უკავშირდება, პირველი ცოდვი და მომენარეს. მოგესალმებით, რომ პირველი ცოდვის შედეგად დაზიანდა ადამიანის ნებელობა, მისი გონება, ცნობიერება, დაზიანდა გული და ყოველივე ამის შედეგად ადამიანი მოწყდა ღმერთს. სწორედ ის წიაღში დასაბრუნებლად არის დაწესებული შვიდი საიდუმლო, მათ შორის გამორჩეულია ზეთისკურთხევის საიდუმლოც. რა მოაქვს ადამიანისთვის ზეთისკურთხევის საიდუმლოს? ზეთისკურთხევის საიდუმლო მორწმუნეთათვის სულისა და სხეულის მადლის მიერ, ზეთისა და სხეულისა და სულის მადლის მიერ კურნება მოაქვს. ეს ძალზე მნიშვნელოვანი გარემოება, იმიტომ რომ როგორც მოგახსენებთ, ესე იგი, თითოეული ადამიანი საჭიროებს კურნებას, თუნდაც ის ფიზიკურად იყოს ჯანმრთელი. ამ დროს სულიერი ავადობა სახეზია. მაგალითად, ადამიანს ახასიათებს უბრალოდ აი ავლენს ადამიანი ბრისხანებას, განკითხვას, ვარდება დეპრესიაში, ამპარტავნოს, სრულობს და ასე შემდეგ. ესე რომ, სწორედ ამ საკითხს ემსახურება ეს საიდუმლო, მათ განკურნებას. თუ ზეთისხევის საიდუმლო ავადმყოფ ადამიანებს არის განკუთვნილი, რატომ ისხევენ ხოლმე დიდ მარხვაში ჯანმრთელი ადამიანები? დიახ, ისეთ არის შედარებით მეტნაკლებად ფარული ცოდვები, რომელიც თითქოს ამჟღავნდება. ამაზე ზემოთ ცოტა ვისაუბრებ, მაგრამ აი ესე ვთქვით, შეიძლება ადამიანი ფიზიკურად იყოს ჟანთელი, მაგრამ მიდრიკილი იყოს სისრულისაკენ. თითქოს და რაიმე არ წუხებს მას, არც გული, არც ფილტვები, არც არაფერი, მაგრამ ურჩია, ურჩება მშობლებს მაგალითად, ან საერთოდ ჯიუტი ადამიანია. უარს თავისი ადრის წარმოჩენა და არაფრად აგდებს სხვათა მოსაზრებას, თუნდაც ის სხვა მოსაზრება იყოს მართლზომიერი. სწორედ ასეთი ესე იგი შემთხვევებისათვის არის განკუთვნილი, თუმცა ადამიანი უნდა აცნობიერებდეს ამას და მხოლოდ ასეთ შემთხვევაში გაგება კურნება. თუ პიროვნებას არ მიაჩნია, რომ იგი არის ცოდველი და თუ არ მიაჩნია, რომ მას სჭირდება მურნალი, უფალი ღვთის მადლი, მაშინ უბრალოდ არ განიკურნება, რამდენ საიდუმლოში უნდა მიიღოს მონაწილეობა. როდეს განაჩინებს დედა ეკლესია საერთო ზეთისხევას? ეს არის პერიოდი განაჩინებული, ეს არის ჯვრის თაყვანის სემლის შვიდეული და ასევე ვნების შვიდეულის, ხუთშაბათის და შაბათის წინა დღეები. თუმცა ამ ზოგადი განაჩინებიდან არის ესე იგი გამონაკლისი, თუ ამის საჭიროება არსებობს, შეიძლება სხვადასხვა ჩატარდეს ზეთისხევა. ჩვენ უნდა გავაცხოვოთ ორი გარემოება. ერთი, რომ თუ ავადმყოფი არის და ის მძიმედ არის, მე არ გულისხმობ რა დავშავ და ის სრულდო დაემართან რაღაც. ძალზე მძიმე სენი აქვს ადამიანს. ასეთ დროს ნებისმიერ დროს, ესე იგი მოძღვრის ლოსვა კუთხე, ნებისმიერ დროს შეიძლება ჩატარდეს სნეულზე ზეთისკურთხევის საიდუმლო.
ჩვენ რაზეც ვისაუბრეთ, ეს აი განსაკუთრებულ პერიოდებში დიდი მარხვის, ესე იგი ჯართამაღლების ჯვრისთაყვანის სემის შვიდეულში და ნების შვიდეულის ხუთშაბათ და შაბათის წინათღეებში, ეს ეხება საზოგადო ყველასთვის განჩინებულს. და თუ ჯამრთელ ადამიანს მაინც სურს რაღაც მიზეზს და გამო გარდა საზოგადო ესე იგი ზეთის კურთხევისა მონაწილეობის მიღება, მაშინ აუცილებელი არის ლოცვა კურთხევა აიღოთ დემთავრისაგან, ქონების კურსიდან. თუ ზეთის კურთხევის საიდუმლო სინანულის და ზიარების საიდუმლოებთან ერთად უნდა ჩატარდეს, რათან მიმდევრობით უნდა მოხდეს ეს საიდუმლო? დიახ, აქ არის რამოდენიმე გარემოება. ზეთის კურთხევის საიდუმლოს წინაუწევად განწმენდა სჭირდება. და ამისათვის საჭირო სინანულის საიდუმლო, შემდეგ ჩატარდება ზეთის კურთხევის საიდუმლო, შემდეგ ზიარების საიდუმლო. მაგრამ თუ გარემოება არის განსხვავებული, ანუ არის საშიშროება აუნტყოფის უეცარი გარდაცვალებისა, ანუ აი ესე იგი ყველა სიმპტომი არის და ექიმის მიერ ნიშნავს ამაზე, მაშინ უპირველეს ყოვლისა უნდა მოხდეს მისი ზიარება და ამის შემდეგ ზეთის კურთხევის საიდუმლო სახსოვრება, იმიტომ რომ ზეთის კურთხევის საიდუმლო საკმაოდ ხანგრძლივია და შეიძლება ჯარწერა ყოველას ამბობა გარდაიცვალოს, თუ ამის კლავებიორ საშიშროება არის. და თუ არანაირი ამის ესე იგი დამაპირობებელი გარემოება არ არსებობს, ასეთ შემთხვევაში როგორც ვთქვით, ჯერ სიამოვნების საიდუმლო, შემდეგ ზეთის კურთხევის, შემდეგ ზიარების. თუმცა არ არის აუცილებელი ჯამთელ ადამიანზე ზეთის კურთხევის შემდეგ პირდაპირ ზიარება. უბრალოდ თუ რაღაც გარემოებებს დაემთხვა და ამის აუცილებლობა, ამის ლოცვა კურთხევა თუ არსებობს ხოლმე ასეთ შემთხვევაში. რამდენჯერ შეიძლება ეცხოს ზეთი სნეულ ადამიანს? ძალიან კარგი შეკითხვა, იცით? არსებობს ესეთი საეკლესიო განჩინება, რომ სნეულ ადამიანს ერთი და იმავე სნეულების განმავლობაში ერთხელ უნდა ეცხოს ზეთი. და არის განმარტება. თუ ადამიანი გამოჯამთელდა, ესე იგი სახეზია მისი გამოჯამთელება, ან მეორე შემთხვევა, როდესაც ადამიანი არ გამოჯამთელდა, ამ ორივე შემთხვევაში განცხადდება ღვთისნება ამ კონკრეტულ ადამიანს. ისე რომ პიროვნება უნდა შეეკუს ამას და მიიღოს. როგორც ეს მამაჩვენაში ლოცვაში, იყავ ნება შენი ვითარცა ცათაში, მეგრც ყველაზე ზედა. მაგრამ თუ მაინც არის აუცილებლობა არაენ გარემოება, რომ ერთი და იმავე ავადობისას უნდა ჩატარდეს რამდენჯერმე ზეთის კურთხევა, მაშინ ამაზე მთავრის ლოცვა კურთხევა საჭირო. მადლობთ. ზეთის ხების საიდუმლოში რას ნიშნავს რიცხვი 7? დიახ, ზეთის კურთხევის საიდუმლოში რიცხვი 7 სულიწმინდის 7 ნიჭზე მიანიშნებს. ეს ნიჭები არის: შიში ღვთისა, ღვთისახურება, ძლიერება, ზრახვა, მეცნიერება, გულისხმიერება და სიბზნე. ასევე ლიტურგის განმარტებლები ბრძანებენ, რომ ზეთის კურთხევაში, ზეთის კურთხევის საიდუმლოში რიცხვი 7 წინასწარმეტყველ ელისეს 7 ლოცვას მიანიშნებს, რომლის წაკითხვის შემდეგ მან ტრეთით აღადგინა ყრმა. მინდა ეს თემა გავაგრძელო და კითხო, თუ რას ნიშნავს ზეთის კურთხევა იმის დროს ხორბალი, ღვინო და ან ზეთის ჩხირები. დიახ, ალბათ ზეთით. ზეთი დავიწყებ, რადგან ზეთის კურთხევის საიდუმლოა. ზეთი მადლისმიერი განკურნების ხილული ნიშანია. ასე არის ეს განმარტებული. ხორბალი პიროვნების სულიერი და ხორციელი განახლების ესე იგი სიმბოლო გახდა. ხორბალი მიწაში რო ესე იგი დაითესება, ეს გარკვეულ პერიოდში სახეს იცვლის, ამოდის ესე იგი მწვანე ჯიჯილი და შემდეგ ის უამრავ ნაყოფს იძლევა. აი სწორედ ამას ემსახურება ის საიდუმლოს, რომ ადამიანი გარდაიქმნას უკეთესისკენ. წითელი ხვენო ჯვარცმულის სისხლის სიმბოლოა, მაცხოვრის სისხლის სიმბოლო. ზეთის ჩხირები კი იმ ზეთის ხილის რტოსი, რომელიც წარღვნისას ტრედმა მოუტანა ნოეს, რითაც ამნიშნა, რომ უკვე წარღვნის დასასრული მოახლოვდა და გამოჩნდა ხელით. კიდევ ერთი კითხვა არის ამ მიმართულებით, რატომ ურევენ ზეთს და ღვინოს ერთმანეთს? დიახ, არის ესეთი სახარებაში იგავი, როდესაც ერთი ადამიანი იქმნება ასე მოძებნად და მიერ და ყველა ულის გვერდ ერთი სამარიტელი შეიწყალეს, მას მოწყალი სამარიტელის ესე იგი საკითხავი ქვია მას და ნაგვემ ადგილებზე ცხებს ზეთს ღვინოში გარეულს. აი მსგავსად ამისა სახარებისეული იგავი სწავლებისა, ზეთის კურთხევის საიდუმლოშიც ზეთში ურევენ ზეთო ღვინოს. ყოველი ზეთის კურთხევის საიდუმლო სასრულებისას თავიდან უნდა იკურთოს თუ არა, ანუ ზეთი? დიახ,
დიახ, რადგან ეს გახლავთ საიდუმლო შვეთაგანი, ყოველი ზეთის კურთხევისას უნდა იკურთხოს აუცილებლად ზეთი. თუ არის ის გარემოება, რომ მორჩა გარკვეულად ზეთი, მაშინ ეს ზეთი რჩება იმ ავადმყოფის სახლში და იძლება ლოცვა-კურთხევა, რომ დრო და დრო აი დაზიანებულ ადგილას ან დაუშვათ საჭირო არის რომელიმე დაუშვათ ან სიმსივნე აქან რაღაც ისეთი მდგომარეობა, წაისვას იმ ადგილას. თუ მაინც მოჭარბებულად მორჩა, მაშინ ამ ზეთს ასევე ის ბამბის ფთილებს, რითაც ეს ზეთი იქნა მოწმენდილი, ჩხირებს და ასე შემდეგ წავე ღუმელში, სადაც ესე იგი საკმეველს წავენ და სადაც იქ ესე იგი აყალიბებენ საკმეველს. აი იმ ცეცხლში იწვება ისა. მადლობთ. სხეულთან ანწილებზე ეცხებათ ზეთის ნეულ ადამიანებს, ზეთის კურთხევის აღსრულებისას. ეს არის შუბზე ეცხება, ნიშნად იმისა, რომ განიწმინდოს მისი გონება, მისი ესე იგი აზრები. ეცხება პირზე, ანუ ნიკაპზე, რათა მისი ბაგები ადედებდნენ უფალს. ეცხება თვალებზე, რათა განიკურნოს ადამიანის თვალები. ასევე საყნოსელზე, ასევე ყურებზე. ანუ ყველა იმ ცნობის ორგანოზე, რითაც შემოდის ადამიანში ინფორმაცია. ასევე ხელებზე, რათა განმართული გულზე აუცილებლად მისი გული იყოს უფლისკენ მიმართული, ანუ მკერდზე იგულისხმება. ხელებზე, რათა მისი საქმეები იყოს გამართული და ფეხებზე თუ შესაძლებელია ხშირად აი მასიური ზეთისხმებისა, საზოგადო ზეთისხმებისას ფეხებზე მაინც და მაინც ვერ ხერხდება. ზეთისხმება, იმიტომ რომ ფეხსაცმელი უნდა გაიხადოს და შემდეგ, მაგრამ ცას ამტყუპზე არის და ერთ ორ ადამიანზეც ის დროს ხდება. ფეხებზე რათა სვათ გზათა სიმართლისას ესე რომ თქვათ ეს ნახტუვაშიც არის, რომ მისი სვა ამ ქვეყანაზე იყოს უფლისკენ და გამართული. რა შემთხვევაში არ აღესრულება ზეთის კურთხევის საიდუმლო? დიახ, ეს ძალზე საინტერესო თემა არის. ჩამოვთვით ამას. ესე იგი საზოგადო ზეთის კურთხევა ზოგადად, ესე იგი შეიძლება არ აღესრულო ჯამთელ ადამიანებს. გარდა საზოგადო ზეთისხმების, აი მაგალითად როგორც თქვი დიდმარხვაში, ჯურის თავყანისების კურთხეველში, ასევე ნებისმიერის ხუთშაბათზე, შაბათის წინა დღეებში. ანუ თუ ადამიანი ჯამთელია, არც არის აუცილებლობა ზეთიცხოთ მას. მაგრამ თუ ეს დიდმარხვის პერიოდს ეხება ადამიანის სიმაულში და მას აქვს ამის მოთხოვნება, ამაზე უსაკუთრო ეძლევა. ასევე უგონო მდგომარეობაში მყოფ პიროვნებებს არ ეცხება ზეთი, რადგან ის ვერისმენს, საკითხავებს ვერისმენს, სამოციქულ სახარებას და ვერ ხვდება რა ესე იგი ქმედებები აღესრულა. თუმცა აქ არის გამონაკლისის შემთხვევა. თუ მღვდელი მოძღვარი იცნობს ამ პიროვნებას, ეს პიროვნება, რომელიც ახლა ამჟამად უგონო მდგომარეობაში იმყოფება, იცის, რომ იგი ეკლესიურად ცხოვრობდა, აღსარებებს ამონდა ეზიარებოდა, ასეთ შემთხვევაში შეიძლება დაუკოლებლად აღესრულება. ასევე გარკვეული ეპიდემიის ქვეშ მყოფ პიროვნებებს არ ეცხება ზეთი, არის ამაზე გარკვეული მითითება. ასევე აი ძალზე აგზნებულ ფსიქიკურ მდგომარეობაში მყოფ პიროვნებებს, რომლებიც აი მომენტში მაგზნებულები არიან, ყვერიან და უშუალოდ ახტიან და ასე შემდეგ და აგრესიას ამჟღავნებენ, ზეთისხმება არ ხდება. ასევე აშკარა ცოდვებში მყოფ ადამიანებზე არ ეცხება ზეთი მოუნანებელ პიროვნებებზე, ვინც არ ცხოვრობს ეკლესიურად, არ ნანობს და უშუალოდ რომ მარხვას არ იცავს, არ ნანობს აღსარებას, არ ამობს, არ ნანობს მშობელს, აბრაზებს, არ ნანობს ობებასა შეურაცხყოფა მიაყენა ან ძალადობა გამოიჩინა, ასეთ პიროვნებზე ზეთი არ ეცხება. ასევე ზოგადად მიიტება, რომ მოზარდები, რომლებიც ასე აი 7 წლამდე მოზარდებზე არ ეცხება ზეთი. თუმცა რომ როგორც წესი ითვლება, რომ 7 წლამდე ადამიანებს ცოდვები არ მოეთხოვებოდა, თუ აუცილებელია ღვთის მადლის თანაზიარი გახდეს პიროვნება, ის ეზიარება. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ ამის მოთხოვნა არის, ეს არის ზოგადი მითითება ესეთი ბავშვებთან დაკავშირებით, მაგრამ თუ ამის მოთხოვნა არის, შესაძლებელია არა 7 გზის, არამედ 1 გზის ეცხოს ზეთი. არის ესეთი მითითებების. თუმცა ასეთი გამოკვეთილი პოზიცია არ არის. ასევე აღნიშნავ, რომ არ უნდა მოხდეს სტომილება, გარდაცვლილ ადამიანს არ ცხონ ზეთი. ასევე არის ასეთი მითითებაც, რომ მდელი სასულიერო პირი თავის თავზე თვითონ ზეთს ვერ იცხებს. მას შეუძლია ჩაატაროს ის საიდუმლო, მაგრამ თვითონ ზეთს ვერ იცხებს, მას სხვა სასულიერო პირმა ან პირებმა უნდა ცხონ ზეთი. თუ ზეთის კურთხევის საიდუმლოს აღსრულებისას ავადმყოფი გარდაიცვალა, ჩაიცვლება თუ არა საიდუმლო აღსრულებულად? დიახ. თუ ასეთი სამწუხარო რამ მოხდა, ასეთ შემთხვევაში
ჩაითვლება როდის თუ ერთხელ მაინც მოეს როზეთის ხება, ანუ ეს გულისხმობს რას, რომ სპეციალური ჩვევები იქნა წაკითხული, შემდეგ 60 ფულის სახარება კოექს და შემდეგ და 7 ადგილას მოეს როზეთის ხება, ანუ ერთი ჩატარდა, მე შენო მეორე, მესამე და ესე ვარ მოესრო, ასე შემთხვევაში ჩაითვლება, რომ ადამიანმა ზეთის ხების საიდუმლოში მიიღო მონაწილეობა და მასხოვნებელი ზემოქმედება და სრულად, ესე იგი, ღვთისგან, სულის განგებით მიიღო. რა შედეგი, რა ნაკოფი გააჩნია ზეთის კურთხევის საიდუმლოს? ორგანი ნაკოფი გააჩნია. ეს არის პირველი სნეულის განკურნება და მეორე ცოდვათა მიტევება. ეს ორი ნაკოფი გააჩნია. უფრო და კონკრეტოდ კერძოდ რა ცოდვები მიეტება ადამიანს ზეთის ხებისას? დიახ, ეს ძალზე ესეთი თემა არის და დიდი სიზუსტეს მოითხოვს, ამიტომ მე თქვენის თემაზე ჩავიკითხავ მას. თუ რა ცოდვები ესაა, ეს ზეთის კურთხევის საიდუმლო, სინანული საიდუმლოების იგივეობრივი არ არის. მე ის მინდა აღნიშნო, რომ თქვენც ის სინანული საიდუმლოში მონანულ ადამიანს მიეტება ცოდვები, ასე რომ არ უნდა შევიდეთ სტომილებაში თითქოს და სინანული საიდუმლო არ არის საკმარისი ცოდვათა მიტევებისას ახალს დამატება ჭირდება. ასე არ უნდა გავიგოთ. უბრალოდ არის ჩამოთვლილი თუ რა ასე იგი ცოდვები მიეტება. პირველი, ეს არის მისი ნების გარეშე გაუცნობიერებლად ადამიანური უძლურები ჩადენილი იდუმალი, მისი გონებისათვის მიუწვნელი ცოდვები. თუმანის არის ის. რომან ცოდვა ჩაედინა. ვერაცნობიერებს. ვერაცნობიერა თავისი უძლურების გამო შეიძლება აი ეს მომენტია. ის არ არის დავშოთ, არ წერე ყოველს ადამიანი მოკლა, ამის დაიწყება წარმოუდგენელია, მაგრამ აქ არის კლავ დაპყრო მისი ნების გარეშე გაუცნობიერება ადამიანური უძლურების ჩადენილი იდუმალი, მისი გონებისთვის მიუწოდებელი მიუწოდებელი ცოდვები. მეორე, ის ცოდვები, რომლებიც ავადობის მიზნით შეიქმნა, უმეცრების გამო ჩაედინა, რადგან არ ქონდა წარმოუდგენელი მათ შესახებ და არც მიიჩნეოდა ცოდვად და ვერც აცნობი გააცნობა და მიავიწყდა ესეც. ჩადენის ხანდაზმულობის გამო მივიწყებული უმნიშვნელო ცოდვები, რომელთაც გულწრფელად მოინანიებდა, რომ გახსენებოდა. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ის კი რომ მე მაგ ცოდვა ჩადენილი, ახლა მე ამას არ ვამბობ და მივდივარ ზეცხებას და მგონია რომ ეს მომენტებია. არა. ესე იგი გულწრფელად რასაც მოინანიებდა, რომ გახსენებოდა. აი ეს ცოდვები მოინანიებდა. ანუ ადამიანი, ესე ადამიანი ხო უძლურია და უფალი ადამიანი და უძლურებას ქურნავს. ის უძლურება რომ ისაც უნდა მახსოვდეს, არ მახსოვს. აი ეს არის. შემდეგ არის ის ცოდვები, რომელთაც სურვილის მიუხედავად უმძიმესი ავადობის გამო ვერ ეუნება მოძღვარს, აი დაკარგა მეტყველება, ვერ წეს, ვერაფრით ვერ აგებინებს. და ან უძურების გამო არ ძალს გამოასწოროს კეთილი საქმეები, აი მოძღვა თელის ხეული და შემდეგ. აი უკვე აღარ შეუულია მარხვა, ისედაც შეერთებული აპარატზე. ლოცვა აღარ შეუულია. ლაპარაკი არ შეუულია, ამიტომ შენდობის თხოვნას არ შეუულია. ანუ ის განისთვის ამას, მაგრამ ამ დროს უფალი მის უძურება შეეწევა. ხო, ეს უმნიშვნელო ცოდვებზე ლაპარაკი. ეს მომაკვდენებელ ცოდვებზე არ არის ლაპარაკი. ისეთი ცოდვების, რომლებიც სნეულს აღსარების შემდეგ ეწვია, აზრებით, შეგრძნებებით, სხეულის მოძრაობით, სიტყვები და ამზიმებს მის სულს. ანუ ეშმაკის მანქანები და აღზრული სულის ფოთვარება, ადრე მონანიებული განსაკუთრებული მძიმე ცოდვების გამო, რომელთათვის სიდიზე ქეჯნის. ეშმაკი კიდე უგიტინებს, ესე ვთქვათ, რომ აი შენ ეს არ მოგეტევ. ანუ ცდილობს რომ აღაშფოთოს და ეს აღშფოთებით რაღაც მცირედ მორწმუნეობით გამოწეული და მაგან აღზრული მოწყინება, რაც იმეც უკარგავს ადამიანისთვის მოწყალებას. ასე რომ აქ ლაპარაკია არა იმ ცოდვებზე, რომელიც სერიოზული და მომაკვდინებელი, არამედ ეს ცოდვებზე, რომელიც მასწავლებს უზურების გამო არ ახსოვს, მაგრამ გულწრფელად მოინანიებდა ყველაფერს ამის შესაძლებლობა რომ მის ზემოდა. ჩვენ შეგვიძლია შევაჯამ გარკვეულწილად და ვთქვათ, რომ სულითა და ხორცით დაძლევა ადამიანს, რომელსაც აძალოთ სათანადო აღიარებს ცოდვები, ზეთის კურთხევის საიდუმლოს სამშობლებით უსუფუქდება სინდისი და გზაიხსნება ხორცილის, ესე იგი სენის მარლისმერი კურნებისათვის. ამდენად ცოდვებთა მიტევება ზეთის კურთხევის საიდუმლოს მეშვეობით ედვარად ავსებს სინანული საიდუმლოს. ავსებს არა იმ თვალსაზრისით, თითქოს რა სინანული საიდუმლო არ იყოს საკმარისი ცოდვებთა სრულად მიტევებისათვის, არამედ შეუძლებლობით სნეულის მხრიდან სრულად ეზიაროს და საიდუმლოს მან მოსილებას ზემოხსენებულ მიზეზს და გამო. ასე რომ ყოველ ადამიანს, ვისაც ესე იგი გადაუწყვეტია განეშოროს ცოდვებს, შეუდგეს ქრისტეს მაცხოვრებელ გზას, აუცილებლად ჭირდება ზეთის კურთხევის საიდუმლოში მონაწილეობა ან სათანადო მომზადების შემდეგ და საკუთარი ლოცვის, საკუთარი მოძღვრის
საკურთხევის მიღების შემდეგ. Мадлова.